გარდავ დროს ქარი სახეში ქრის ქარი აჩქარებს გულს ქარი თვალებსაც ხლის გზავრი გარშემო მზის 24 წლის მესამედი იქნებ ნახევარი ყველა იმ წლის რაც დაბადებიდან დაცემამდე მომეცას ესხად გავლილია ვარ ჰაერში ვიცი ვერ წავალ ვერსად დაბადებიდან დაცემამდე წამების ბარდნა გარეშე პარაშუტის თავისუფალი ვარდნა დაცემის შიში ზოგს უხვიწებს მადას თვალდა ხუჭული ჯამს და მიწას აფარებს ფარდას დაენარცხება მიწას მეფეც და მონაც როგორც დაჭკნება ვარდის და ზაფრანის კონაც ვერ დავიჩემებ ცოდნას პატრონი თივაში ნემსის ბრმად მივაბიჯებ იქნებ ხახაში მხეცის კუთხოვა მარიდე შხამი ძალა უფლების კერძის ვარ ფარაში ცხვარი მაქვს იმედი მწყემსის არ არსებობს სული და არ არის ღმერთი არ დააკლდება სიმართლეს არც ერთი წვეთი შავი დარჩება შავად თეთრი იქნება თეთრი ბავშვის სულია წმინდა გარყვნილება აკეთრი გლეხკაც და ვაჭარს 10000 მეტრი წამებულს და ლაჩარს ყოფს სინათლე მკვეთრი თუ არ არსებობს სული და არ არის ღმერთი შავი დარჩება შავად თეთრი იქნება თეთრი და თუ არ არის ქრისტე ძეუფლის და მხსნელი შენც შეიყვარე ისე მერე აწიე ხელი სიმართლე ანათებს 2000 წელი და ამ სინათლის არ დანახვა შეუძლებელი ბევრს ეშინია რისკის საჩუქარი არ დახვდეს და რომ მოიკლოს წყომაც იქნებ რელსებზე დაჭდეს ვინც მოდუნდა მოწყდა ყვეთ ჩაბარდა ქაჯებს ვისაც არ უღირს სიცოცხლედის ვერ გაიმარჯვებს მე არ გაძალებ ამას და არ გიკრძალავ იმას შენთვის მე მინდა მზე და შენ ეძებ ყინვას სიცოცხლეს და ადეფასი სანამ სხეული დადნა გულწრფელად განვლე თავისუფალი ვარდნა თუ არ არსებობს სული და არ არის ღმერთი არ დააკლდება სიმართლეს არც ერთი წვეთი შავი დარჩება შავად თეთრი იქნება თეთრი ბავშვის სულია წმინდა გარყვნილება აკეთრი გლეხკაც და ვაჭარს 10000 მეტრი წამებულს და ლაჩარს ყოფს სინათლე მკვეთრი თუ არ არსებობს სული და არ არის ღმერთი შავი დარჩება შავად თეთრი იქნება თეთრი